Idevert Khalmoghesamlebit უყურებთ კურიერს 6-ზე ახალამბებს იზი ბურნაძე გაგაცნობთ. ოზურგეთში სამაშაო და სტიქის სალიკვიდაციო სამუშაოები ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობს. ადმინისტრაციულ ერთეულებში წმინდება გზები მოქალაქეები უსაფრთხო ადგილას გადაჰყავთ. პროცესში ყველა შესაბამისი სამსახურია ჩართული. სტიქის ზონაშია ოზურგეთის მერით შექმნილია საგანგებო შტაბი და მოქმედებს ცხელი ხაზი. უფრო მეც ნესტან ჩაგელიშვილი გვეტყვის, რომელიც უერთდება კურიერის ეთერს, ნესტან რა სამუშაოები მიმდინარეობს ახლა სტიქის ზონაში. Ოზურგეთის მუნიციპალიტეტში აქტიურად გრძელდება როგორც გაწმენდითი სამუშაოები, ასევე სტიქისგან მიყენებული ზარალის შეფასება. მუნიციპალიტეტის მასშტაბით სხვადასხვა ლოკაციაზე დილიდან იმყოფებიან ადგილობრივი ხელისუფლების პირველი პირები და ასევე დეპუტატები. ისინი უშუალოდ ადგილზე ეცნობიან, უშუალოდ არიან ჩართული სამაშველო სამუშაოებში და ადგილზე ეცნობიან მოსახლეობის პრობლემებს. პარალელურად გაწმენდითი სამუშაოებისა ასევე სტიქის ზონებში მუშაობენ გეოლოგები და ისინი სწავლობენ ნიადაგის მდგრადობას. რამდენიმე ათია რეგიონში გამოიძარა და შეიძლება ითქვას, რომ ძიმე ტექნიკას მუშაობა გაცილებით გაუმარტივდა. ამ დროის მონაცემებით სოფლების უმეტესობასთან დამაკავშირებელი გზები არის გაწმენდილი, თუმცა რჩება რამდენიმე სოფელი, რომელთან დაკავშირებაც ვერ ხერხდება და ეს სოფლები არის გარესამყაროს მოწყვეტილი, თუმცა მუნიციპალიტეტის მასშტაბით არ რჩება არც ერთი ლოკაცია, სადაც ვერ ხერხდება ადამიანებთან კომუნიკაცია და მათთვის სათანადო დახმარების გაწევა. სტიქის ზონებიდან ამ დრომდე გამოჰყავთ ადამიანები. მოსახლეობის ევაკუაცია ხდება იმ უშუალოდ იმ კონკრეტული ადგილებიდან, სადაც მინიმალური რისკიც კი არსებობს, რომ ადამიანების სიცოცხლე შეექმნათ საფრთხე, ეს ადამიანები გადაჰყავთ თავშესაფრებში. ამ დროისათვის სოფელ შრომაში იმყოფება ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერი, ის უშუალოდ არის ჩართული სამუშაოებში და როგორც ოზურგეთის მერი აცხადებს, ყველა ადამიანი მიიღებს სათანადო დახმარებას და რაც მთავარია, ყველა ადამიანი დღის ბოლომდე იქნება უსაფრთხო და არც ერთ საფრთხე არ შეექმნება. რაც შეეხება გაწმენდით აღდგენით სამუშაოებს, ის გაგრძელდება როგორც დღეს, ასევე უახლოეს დღეებში, რომ ყველა მუნიციპალიტეტი და ყველა ადგილობრივი ერთეული მუნიციპალიტეტს დაუკავშირდეს. ჩამოწვა მეწყერი, ძალიან დიდ საშიშროებაში მოუყევით და რა ვიცი, ვითხოვდით შველას, უცებ ნამდვილად ვერ მოახერხეს მოსვლა, იმიტომ რომ ყველა მხრიდან ჩაკეტილი იყო აქაურობა და ვერანაირად ვერ მოხერხდებოდა მოსვლა და როდესაც შეძლეს რომ მოსულიყვნენ, უღრმესი მადლობა მათ, რომ შეძლეს ჩვენი ოჯახების გაყვანა და გაყავთ დღესაც. სახლი შეზანზარდა. მეთქი რაღაცა გრუხუნი მეხი რა ვიცი, ხوار ჩამოვარდა სადმე და როავდეკით და გამოვედით და ვინახეთ მოწყვეტილია მთა და კიდევ არის საშიშროება წამოსვლის ემოდან. ამას ვეღარაფერი დააკავებს, ხო, ვეღარაფერი დააკავებს და ამ სახს უეჭველი წაიღებს და რა ვიცი, დღეს იყვნენ მოსული და უნდა გაგიყვანოთ აუცილებლად. გუშინვე ვეცადეთ, რომ ყველა მოსახლესთან, რომელსაც საჭიროებდა, რომ გავსულიყავით პირდაპირ კომუნიკაცია, სადაც არ მიდიოდა გზა. მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდით ყველა მოსახლესთან. დეპუტატები, ჩვენი რწმუნებულები პირდაპირ კონტაქტზე იყვნენ. გუშინვე გავიყვანეთ დაახლოებით 20-მდე ადამიანი უშუალოდ სასტუმროში, ასევე ის ადამიანები, რომელსაც ჰქონდათ სხვა თავშესაფარი, თავის ნათესავებთან, ასევე მათ მოუწოდეთ და გადავიყვანეთ. იყო რამოდენიმე ოჯახი, რომელმაც ადგილის დატოვებას უარი განაცხადა, თუმცა ისინიც ასევე ჩვენი თხოვნით მეზობლებთან გადავიდნენ. დღესაც მუშაობთ აქტიურად, გავასუფთავეთ გზები, სამანქანო გზები, ასევე იყო ერთ-ერთი პაციენტი, რომელსაც საჭიროებდა დიალიზს და დილიდანვე სამაშველოსთან ერთად უზრუნველყავით, რომ სამედიცინო ცენტრში გადაგვეყვანა. მუნიციპალიტეტში ასევე აქტიურად გრძელდება სტიქისგან მიყენებული ზარალის აღწერა. სამუშაოებს შესაბამისი კომისია ახორციელებს, როგორც ადგილობრივ ხელისუფლებაში აცხადებენ, ყველა ადამიანი მიიღებს სათანადო დახმარებას. რაც შეეხება გაწმენდით სამუშაოებს, ის კვლავ გრძელდება და გაგრძელდება იქამდე, ვიდრე ყველა მუნიციპალიტეტი არ დაუკავშირდება ცენტრს. რაც შეეხება მოსახლეობას, ამ დროის მონაცემებით კვლავ გრძელდება მოსახლეობის გამოყვანა უსაფრთხო ადგილებზე. ამ დროისათვის არ რჩება ესეთი ადგილი, სადაც ადამიანების სიცოცხლეს რაიმე საფრთხე ემუქრება. როგორც ცნობილია, ორდღიანმა ძლიერმა წვიმებმა მუნიციპალიტეტში შექმნა გარკვეული პრობლემები, ადით და მდინარეები, რამაც გამოიწვია მეწყრული პროცესები და მუნიციპალიტეტი მნიშვნელოვნად დააზარალა. მადლობა, კურიერის პირდაპირ ეთერში ნესტან ჩაგელიშვილის საუბრობდა. საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან ქართული ოცნების ადგილობრივმა ორგანიზაციებმა ჰუმანიტარული ტვირთი შეაგროვეს, რომელიც გურიაში სტიქით დაზარალებულ მოსახლეობას გადაეცემა. Მშრალი პროდუქტები და პირველადი მოხმარების ნივთები პარტიის ადგილობრივმა ორგანიზაციამ საკუთარი სახსრებით შეიძინა. შეგროვებული ნივთებით დატვირთული მანქანა კი გურიის მიმართულებით უკვე გავიდა და სპეციალურ შტაბს დღესვე გადაეცემა. თამარ თათარაშველია კურიერის პირდაპირ ეთერში. თამარ, ჩამოვიდა თუ არა ტვირთი ადგილზე და როგორ გადაეცემა ის მოსახლეობას? გურიაში სტიქის შედეგად შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე რეგიონებიდან იგზავნება ჰუმანიტარული დახმარება. ცოტა ხნის წინ ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში მართველი პარტიის რაიონული ორგანიზაციების წარმომადგენლებმა წყალტუბოდან, ასევე ჩოხატაურიდან და ხონის მუნიციპალიტეტიდან შეაგროვეს ჰუმანიტარული დახმარება, მშრალი პროდუქტები, პირველადი მოხმარების ნივთები, რომელიც ჩამოიტანეს მათ ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში და ეს დახმარება, ჰუმანიტარული ტვირთი, რომელიც ადგილზე არის უკვე გადანაწილდება ცოტა ხანში იმ ადამიანებზე, სტიქით დაზარალებულ იმ პირებზე, რომლებიც შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე დაზარალდნენ გურიის და ზოგადად ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში. Partia ქართული ოცნების წყალტუბოს რაიონული ორგანიზაციის წევრების ორგანიზებით შეგროვდა პირველადი მოხმარების პროდუქტი, ასევე ჰუმანიტარული პროდუქტი, ჩამოვიტანეთ გურიაში და გადაეცემა სტიქიაში დაზარალებული ოჯახებს. მუნიციპალიტეტში დაიწყო ჰუმანიტარული ტვირთის მიღება. აქტიურად არის ჩართული ჩვენი მეგობარი მუნიციპალიტეტი. დღეს მივიღეთ ტვირთი ჩოხატაურის მუნიციპალიტეტიდან, წყალტუბოს მუნიციპალიტეტიდან. ძალიან დიდი მადლობა მინდა მათ უთხრა თანადგომისთვის. ოჯახები, რომლებიც ექვემდებარებიან გაყვანას, გაყვანილია მუნიციპალიტეტის მიერ შესაბამის სასტუმროში და დაბინავებულები არიან, ხოლო რომლებიც ადგილზე რჩებიან, აღნიშნული ჰუმანიტარული ტვირთი მათ მიეწოდებათ შესაბამისი საჭიროების გათვალისწინებით. ხონის რაიონულმა ორგანიზაციამ, ქართული ოცნების ორგანიზაციამ და აქტივმა გადაწყვიტა გურიის მოსახლეობას, სტიქით დაზარალებულ ადამიანებს დახმარებოდა და გადაწყვიტა ჩამოეტანა ტვირთი. ეს არის საკვები პროდუქტები, პირველადი მოხმარების საგნები და ჩამოვიტანეთ ეს ტვირთი, რათა ჩვენ სილებით მოვეხმაროთ ამ ადამიანებს. ჰუმანიტარული ტვირთი ასევე გაიგზავნა კიდევ ერთ დაზარალებულ მუნიციპალიტეტში, ოზურგეთში, მაგალითად მართველი პარტიის რაიონული ორგანიზაციების წარმომადგენლებმა სამტრედიიდან, თავად ოზურგეთიდან და ასევე ბაღდათიდან პირველადი მოხმარების ნივთები შეაგროვეს და ეს ტვირთიც გადანაწილდება სტიქით დაზარალებულ პირებთან მისამართით. სამტრედიის რაიონული ორგანიზაციის მიერ აქტივისტთა გუნდის მიერ მოხდა შეძენა სხვადასხვა პროდუქტების, სხვადასხვა პირველადი დახმარების და ჩამოვიტანეთ ეს ოზურგეთში, გურიაში სტიქის დროს დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად. სამუშაოების ჩატარების შემდეგ ჩვენ სტიქის ზონიდან გამოვიყვანეთ ჩვენი მოქალაქეები, მერის სარეზერვო ფონდიდან გამოიყო თანხა და შევიძინეთ პროდუქტები, რომელსაც გადავცემთ ყველა ოჯახს, რომელსაც ამის საჭიროება აქვს. რა თქმა უნდა, ეს არ იქნება ერთჯერადი. ჩვენ მუდმივ რეჟიმში 24 საათიან რეჟიმში მუშაობთ, მობილიზებულია ყველა შესაბამისი სტრუქტურა, შესაბამისი სამსახური, ფუნქციონირებს ცხელი ხაზი, როგორც მუნიციპალიტეტების მერიებში, ასევე სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციაშიც. მუდმივ კომუნიკაციაზე ვიმყოფებით ჩვენს მოქალაქეებთან და არც ერთი ჩვენი მოქალაქე არ დარჩება ყურადღების გარეშე. სტიქის ზონაში ორივე მუნიციპალიტეტში, როგორც ლანჩხუთში, ასევე ოზურგეთში გრძელდება სალიკვიდაციო სამუშაოები, მუშაობს ცოცხალი ძალა, მაშველები, ასევე სპეცტექნიკა, მიმდინარეობს გზების გაწმენდით სამუშაოები, ასევე ევაკუაცია იმ სოფლებიდან, მოქალაქეების, სადაც არის ჯერ კიდევ გარკვეული რისკები, გარკვეული საფრთხეები. საკმაოდ ბევრი ადამიანი არის სტიქის ზონიდან გამოყვანილი, ის ადამიანები, რომლებსაც არ აქვთ საცხოვრებელი სახლები, მათ დროებითი საცხოვრებლით უზრუნველყოფს ადგილობრივი მუნიციპალიტეტი. მადლობა სტიქის ზონიდან კურიერის პირდაპირ ეთერში თამარ თათარაშვილი საუბრობდა. გურიის რეგიონში სტიქის სალიკვიდაციო სამუშაოები ამ დრომდე გრძელდება. ადგილზე მობილიზებულია როგორც ცოცხალი ძალა, ასევე მძიმე ტექნიკა, მცურავი საშუალებები და კინოლოგთა ჯგუფი. რამდენიმე სოფელი გარესამყაროს არის მოწყვეტილი. გურიაში ყველა რთულ მონაკვეთზე ამ დრომდე მეხანძრე მაშველები, სამართალდამცველები და შესაბამისი უწყებების წარმომადგენლები რჩებიან. მიმდინარეობს მოსახლეობის ევაკუაცია. ღამის 4 საათი იქნებოდა, ახლა დაძინებული ვიყავი ლოგიში ჩეულებრივად და რაღაცა ბომბის წყმა სავით გავარდა და რაცა ესაც ხედავ უკვე. Çamoycalan bir daha bir daha edelim. Adımın bozuk dadat ama bir daha bir daha bir. Olaferiz akşam oluyor bu es. Bir velizat oluyor vapse. Rahat konuda damar oluyor olaferiz şey. İlamze diyeceğim ki şu ağam mermer saati var bitti. Katen dada kadar sore buluyor suay mı gol. Xidit iyi gol. Sopel bir iyi gol diye rakıya. Xebi. Şunlar lan kuzrayın sopel işimiz ben şey dinarı şutmam. Bugagena didisi yani ak bavşida guguba ვიზიარებთ უხარებას ოჯახისა და ყველანაირად დაზარალებული ვარ. დაგვიზიანა გზა მთავარი ცენტრალური გზა, რომელიც დამაკავშირებელი არის სუფსასთან, სუფსიგზასთან. აუცილებელია ხიდი, რომელიც იქნება დამაკავშირებელი ქვაბისულსა და მოედანს შორის. ეს ხიდი აკავშირებს ორ სოფელს, ხორეთს და მოედანს. ახლა ისე არის გაფუჭებული გზა, რომ სათარქაქოს ორგანიზაცია ვერ გადაახვალა და მე ჩემი საკადემიო ძალიან ბევრს აკავებს. ავს ეზო ზემოთ, აი ეს უნდა გაიაროს ეს გზა. იქ მაგალითად მე მანდარინის ბაღის ზევისკენ, მე აქ ეზო არ მაქვს საერთოდ. Xoda, ay ne kadar meyik rogununa mevide. Vermiyor tabii. Aşırı kadar çamur yarımdan çok katiden. გურიაში ადიდებულმა მდინარებმა ცენტრალურ გზასთან დამაკავშირებელი შიდა გზები ჩახერგა. ოფიციალური ინფორმაციით მოსახლეობასთან კავშირი უკვე აღდგენილია. მათი უსაფრთხო ადგილას გადაყვანის მიზნით კი მასშტაბები მუდმივად მუშაობენ. ადგილზე იმყოფება საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ხელმძღვანელი. ციხის ზონაში მუშაობენ გეოლოგები და ჰიდროლოგები. სპეციალისტები მიმდინარე ბუნებრივ პროცესებს სწავლობენ. გურის რეგიონში ციხის შედეგად 3 ადამიანი დაიღუპა. ძლიერმა წვიმამ რამდენიმე სოფელში სახლების პირველი სართულები, ეზოები და სასოფლო-სამეურნეო ფართობები დატბურა. 62 ადამიანია გამოყვანილი, როგორც ნავების დახმარებით, ისე ფეხი და ავტოსატრანსპორტო საშუალებით. ამ წუთებშიც მიმდინარეობს მსგავსი ღონისძიებები, მობილიზებულია შინაგან საქმეთა სამინისტროს დანაყოფები და მიმდინარეობს ინტენსიურად თითოეულ სოფელში თითოეულ მოსახლესთან კომუნიკაციის საშუალებით და საჭიროებიდან გამომდინარე ჩართვა. დამატებით ძალების მობილიზებას ამ დროისთვის არ ვაპირებთ, იქიდან გამომდინარე საკმარისზე მეტი მობილიზებაა გაკეთებული, როგორც ძიმე ტექნიკის, ისე მეხანძრე მაშველების მიმართულებით. ვეთფრენის საჭიროება თუ კი დადგება, მზადყოფნაში ვართ, ასე რომ სრული მობილიზებაა გამოცხადებული. ნაწილი მოსახლეობისა უარს აცხადებდა თავის საცხოვრებელი სახლების დატოვებაზე, თუმცა მოხდა დათანხმება, უმეტესი ნაწილის კვლავ გრძელდება მათი გამოყვანა. ეხლაც მიმდინარეობს ღონისძიებები, არის ლოკაციები, სადაც გზა არ არსებობს, ხდება მათი გადმოყვანა მაშველების მიერ ნავებით, სხვადასხვა სპეცსაშუალებებით. ყველასთან დამყარებულია კონტაქტი, ჩართულია ამ პროცესებში ადგილობრივი ხელისუფლება. გეოლოგებმა დილიდანვე დაიწყეს შესწავლა იმ ლოკაციების, რომელიც საფრთხეს წარმოადგენს და რომელიც შესაძლოა იყოს ევაკუაცია მოსახდენი მოსახლეობის. როგორც იცით, იყო მსხვერპლი, 3 ადამიანი დაიღუპა ამ სტიქიის შედეგად და მინდა კიდევ ერთხელ თანაგრძნობა გამოვხატო მათი ოჯახების მიმართ და გამოუცხადო მათ გულწრფელი სამძიმარი. ყველა სოფელში მიმდინარეობს გზის გაწმენდითი სამუშაოები იმის მიხედვით, რის შესაძლებლობასაც იძლევა ტერიტორია. Ანუ არის ადგილები, სადაც რამოდენიმე ტექნიკა მუშაობს, შესაძლებლობიდან გამომდინარე, არის ადგილები, სადაც შესაძლებელია, რომ ერთი ტექნიკა მუშაობდეს ტერიტორიის მასშტაბიდან გამომდინარე. ასე რომ არც ერთი მოქალაქე, არც ერთი სოფელი არ დარჩება უყურადღებოდ. მაშველები ყველა იმ სოფელში მივიდნენ, რომელიც გარესამყაროს არის მოწყვეტილი და მოქალაქეები ყველა საჭირო პროდუქტითა და პირველადი მოხმარების ნივთებით უზრუნველყვეს. ციხის ზონაში ჩავიდნენ უმრავლესობის დეპუტატებიც, მათ დაღუპულთა ოჯახებს მიუსამძიმრეს და გურიაში არსებული რთული ვითარება შეაჯამეს. მერი ალკოსარიშვილი სამაშველო სამსახურის თანაშრომლებთან ერთად წასულია სოფელ ჩოჩხატში. ვიცით, რომ რამდენიმე თემი არის, 3 ლოკაცია, რომელიც მოწყვეტილია გარესამყაროს ასეთქოთ. ერთ-ერთი ხიდი ისია ჩანგრეული, იმის აღდგენაც კი შეუძლებელია, ხევშია მთლიანი ხიდი ჩატანილი და ცდილობენ იმ ადამიანების გამოყვანას, ვინც უდასტურებს ეთანხმება იმას, რომ გამოყვანილებიყვნენ. არიან ადამიანები, შეიძლება მეწყეს საშიშ ზონაში არ არიან და მათ სახლებს არაფერი ვერ მიქრება, მაგრამ ისინი არ ითხოვენ გამოყვანას და დარჩებიან, ვიდრე თქვა კომუნიკაცია ჩვეულებრივ არ აღდგება. ეს გასაგებია, მაგრამ ვინც ითხოვს გამოყვანას და დაეთანხმა იმას, რომ იქიდან გამოვიდნენ, მათ გამოსაყვანად წასულები არიან. ურთულესი მდგომარეობა, თუმცა მაშველები ყველაფერს აკეთებენ, მუნიციპალიტეტის თანაშრომლები, პოლიციელები ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ ეს ადამიანები გამოიყვანენ და თქვათ მიხილოს შემდეგ მუნიციპალიტეტმა. ენით გამოუთქმელია ის ტკივილი, რომელიც არასრულწლოვნების დაღუპვას ეხება და მართლაც წარმოუდგენელი ტრაგედია. ზარალი, რა თქმა უნდა, უზარმაზარი და რა თქმა უნდა მთავარი ამოცანა რომელიც დგას ვიდრე ზარალზე და რაიმე სხვაზე ვისაუბრებთ ყველაზე მთავარი ამოცანა უკავშირდება ადამიანების უსაფრთხოებას რომელიც ეხლა იმყოფებიან იმ ადგილებში სადაც შეიძლება არსებობდეს გარკვეული რისკები შესაბამისად Hipotetulat mai înțeadă țar se luptă să te risci bună brevia rom este efectiv mimartuleba aflam ușaubis. Iroele în momente dani, cu coala mimartulebit, suli mobilizația rogor centraluri samsahurebis, asta e municipaluri samsahurebis, nebodais. Și în agan sacme samministro samașvelo samsahuri jandatsu samministro garemuzdatsu specialistebi, aseve municipaluri samsahurebi, vela erdroulat infrastructuri samministro sanite chartul neiqonenom დროული დახმარება მიიღოთ პირველ რიგში ადამიანებს. Ადამიანების გადარჩენა იყო დღეს მთელი დღის განმავლობაში ნომერ პირველი პრიორიტეტი. გურიაში სტიქის სალიკვიდაციო და სამაშველო ღონისძიებები მთელი ღამის განმავლობაში მიმდინარეობდა. სამუშაოებში ცოცხალი ძალა და მძიმე ტექნიკა იყო ჩართული. სტიქის ზონაში მონიტორინგი სპეციალური დრონებით ხორციელდებოდა. Vanchkutis raionis sopel Xoretidan shvitsulyani ოჯახი უსაფრთხო ადგილას სასტუმრო ეგრისში გადაიყვანეს. მალხაზ მაისურაძე კურიერთან ყვება, რომ სტიქიამ სოფელი თითქმის სრულად გაანადგურა და მათი საცხოვრებელი სახლიც დააზიანა. Zan zimevitareva, arts gzaris, arts qvali da arts araperi vapshi. Ramdeni adamiani iqavitsul ოჯახში და რამე? 7. შვილები გადმოგვიყვანეს ოჯახით. დღეს გადმოგვიყვანეს გამგეობამ არ შეიძლება გაჩერებაო და უკიდურეს მდგომარეობაო და გადმოგვიყვანა დღეს. წყალმომარაგების კომპანია განცხადებას ავრცელებს, სადაც ვკითხულობთ, რომ გურიაში კლიმატური პირობების გაუარესების შედეგად დაზიანებულია ორაგვესა და კლიტეკარას სათავე ნაგებობები, რის შედეგადაც ლანჩხუთის მოსახლეობას წყალმომარაგება შეწყვეტილი აქვს. ამ ეტაპზე ადგილზე მობილიზებულია ყველა საჭირო მძიმე ტექნიკა და მიმდინარეობს სათავე ნაგებობების გაწმენდითი სამუშაოები. ადგილზე მუშაობს წყალმზიდი, რომლის საშუალებითაც მოსახლეობა წყალს იღებს. 24 საათიან რეჟიმში მუშაობს კომპანიის ცხელი ხაზიც. Uxman Alekma problemebi shekhvna Zugdidshits ძლიერმა წვიმამ და წყალმოვარდნებმა სოფელ ჭაქვინში, ერემაძეების უბანში ბაჩუკი ერემაძის საკარმი და მონაკვეთის დამეწყრა გამოიწვია. Უსაფრთხოების მიზნით ოჯახი სოფლიდან გაიყვანეს. მეწყერმა დააზიანა საავტომობილო გზაც და იტბორა რამდენიმე სახლი. Ადგილზე იმყოფებოდნენ ხელისუფლების წარმომადგენლები. ზუგდიდში მუნიციპალიტეტში უხმან ალეკმა გამოიწვია მნიშვნელოვანი პრობლემები გვაქვს. მდინარეების ადიდება წყალმოვარდნები, რამაც გამოიწვია სასოფლო-სამეურნეო სავარგაულების, ასევე სამოსახლო ტერიტორიების დატვირვა, მუნიციპალური და საგანგებო სიტუაციების სამსახურები ოპერატიულად გამოეხმაურნენ. ამ გამოწვევებს მიმდინარეობს სამუშაოები, ენერგოპროს სამსახურები აქტიურად მუშაობენ, რათა მოხდეს ელექტროენერგიის მიწოდების აღდგენა. ჭარქვინში, სადაც ჰქონდა მეწყრულად საშიში მდგომარეობა, იქ მოხდა მოსახლეობის გამოყვანა, გარიდება იმ სიტუაციიდან და აგრძელებს მუნიციპალური სამსახურების მუშაობას. სახლი უკვე გენგურევა. შიგნითაც ხო ხედავთ რა ამბავია. მე არ ვიცი რა გვეშველებათ, რა ვიცი. Ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ. Ბავშვები ამ დილით უცებ გავიყვანეთ რა, რო ჩამოწვა მეწყერი უცებ გავიყვანეთ ბავშვები დაგვეხმარენ, იყვნენ ხელისუფლებიდან ჩვენი გამგებლები და ისინი სულ რეკავდნენ, მაგრამ რა ვიცი, რა გვეშელება, ალბათ იქნება რამე გამოსავალი. მორიგი დაპირისპირება ნაციონალურ მოძრაობაში ახალციხის საკრებულოში ნაციონალური მოძრაობის ფრაქცია დაიშალა 6 ადამიანმა როგორც ფრაქცია ასევე პარტია დატოვა. Წასულები მოქმედ თავმჯდომარეს ლევან ხაბეიშვილს რეპრესიებში ადანაშაულებენ. მიზეზი კი მათ მიერ ნიკამ ელიას მხარდაჭერა. ბრალდებების საპასუხოდ კი ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივნის მოადგილემ განაცხადა, რომ პარტიულ მენეჯმენტს არც ერთი რეპრესიული გადაწყვეტილება არ მიუღია. Შვილისთვის უკან პარტია ერთიანი ნაციონალურ მოძრაობაში ჩატარდა თავმჯდომარის არჩევნები, რის შედეგადაც განხორციელდა მენეჯმენტის ცვლილება. Არსებული შვიდთვის განმავლობაში ახალციხეში არსებულ ფრაქცია ერთიანი ნაციონალურ მოძრაობასთან არანაირი კომუნიკაცია არ შემდგარა ახალი მენეჯმენტიდან ჩვენი განსხვავებული პოზიციების გამო. მივიღეთ გადაწყვეტილება დავტოვოთ ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და გადავიდეთ დამოუკიდებელ დეპუტატებად. Სადაც ასევე შეუპროვრად გავაგრძელებთ ჩვენი მხარდამჭერების და ამომრჩევლების ნებას პროდასალური საქართველოს შენობის კურსით. გამოვიდა ახალი მენეჯმენტი, რომლებისთვისაც ჩვენი აზრი იყო მიუღებელი იქიდან გამომდინარე, რომ ახალციხის რაიონული ორგანიზაცია თავიდანვე ღიად აფიქსირებდა მიკამელიას მხარდაჭერას. Ალბათ ეს გახდა მათთვის მთავარი მიზეზი, რომ ჩვენ გავერიხეთ. ბოლოს პიკი იყო ის, რომ აბსოლუტურად საქართველოს მასშტაბით ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის წევრები სხვადასხვა რაიონიდან, რეგიონებიდან მისეული იყვნენ ღონისძიებებზე, რასაც პარტია აორგანიზებდა, ჩვენთან არანაირი კომუნიკაცია ისევ. როდესაც უშუალოდ თავმჯდომარე ხარ, ახალციხის ნაციონალური მოძრაობის ფრაქცია საერთოდ არ მოუკითხავს, არც დაინტერესებულა მისი მუშაობით საკრებულოში. არაფორმალურ მმართველობას ეხლა რო ვემიჯნებით, ეგ ცალსახაა, ძალიან ცალსახაა. იგივე არის, რა თქმა უნდა, შიდა პარტიულ თემაშიც, როდესაც შესამჩნევი იყო უკვე ეს არაფორმალური მმართველობა. Levan sucerdi მხარს, იმიტომ რომ მინდოდა უფრო სიახლე და უფრო მეტის გაკეთება, ვიდრე აკეთებდა პარტიას. პარტია თუმცა შევწდი ამ არჩევანში, მაგრამ ჩემი გუნდის მეტი წილი უჭერდა მელიას, ნიკამელიას მხარს და ალბათ ვფიქრობთ, რომ მიზეზი უფრო ეს უნდა იყოს. Აირჩა ახალი თავმჯდომარე, არანაირად ვინ არჩია, ეს ვისე მაინტერესებს და ესეთი ჩრდილოვანი და ესეთი არჩევნების წინააღმდეგი ვარ რამდენი წელია უკვე მაგისთვის ვიბრძვი, რომ იყოს დემოკრატია, როგორც შიდა პარტიაში, ისე ქვეყანაში და ამას ვერასდროს ვერ მივესალმები ასეთ არჩევანს. გუშინ საღამოზე ნაციონალურ მოძრაობის ფრაქციამ ოქმის შეადგინა მოაწერა ყველა მხელი ფრაქციიდან გამოსვლასთან დაკავშირებით. და შემოიტანეს საკრებულოში და ჩვენ დავარეგისტრირეთ. ისინი მაინც დირექტივებს ელოდებოდნენ, ახლა უფრო გახსნილები იქნებიან და უფრო თავისუფლად იმოქმედებენ, მე მგონი, საკრებულოში. Naționalul მოძრაობაში მორიგ დაპირისპირებას ეხმაურებიან უმრავლესობის წევრები, მათი განცხადებით ეს პროცესი გაგრძელდება და კიდევ არაერთი ადამიანი დატოვებს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას. Პარტია კი 2024 წლის არჩევნებამდე სრულად დაიქსაქსება. Დაავადება, რასაც ქვია ნაცმოძრაობის დაშლა, კარგად პროგრესირებს. მშვენივრად მიდის, ანუ ყველა მიმართულებით ხდება დაშლა ნაცმოძრაობის და აქედან გამომდინარე, რასაც ჩვენ ვამბობდით 2024 წლისთვის, ეს ომის და ღალატის პარტია შეხვდება დაქსაქსული. ჩვენ თავის დროზე თუ გახსოვთ, როცა ვთქვით, რომ ხაბეიშვილის დანიშვნა კარგი იქნებოდა, იმიტომ რომ ნაცმოძრაობას დაშლიდა, აი ეს პროცესი ძალიან კარგად მიდის. მას ახლა ამის უნარი არ გააჩნია, რომ კომუნიკაბელური იყოს და ურთიერთობები დაალაგოს და ასე შემდგომ, მისი სტილი არის იქ მაგიდაზე შეხვდომა, ლანძღვა, რაღაცა რიტორიკული გამოსვლები და ასე შემდგომ. ეს არ არის მხოლოდ ხაბეიშვილის მენეჯმენტის საკითხი. შინაგანაც დარწმუნებული ვარ, რომ ადამიანები გრძნობენ, რომ ამ ქვეყნის შვილები არიან და არა მონები და ვასალები ნაცმოძრაობისა, რომლის უკან ხაბეიშვილის უკან კიდევ ეს მერაბიშვილი და კეზერაშვილია დაბუდებული სადისტობის და მოპარვის სამაგალითო ოსტატები. Așa რომ მე ვფიქრობ ეს ყველაფერი ერთად ეს კრებული აი ამ მახასიათებლებისა გახდება კიდევ არაერთი ადამიანის მიერ ნაცმოძრაობის და საერთოდ რადიკალური პოზიციის მიტოვების საფუძველი. Ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის ვიზიტი საქართველოში და ევროპული გზავნილების საქართველოს. საქართველოს ადგილი ევროპულ ოჯახშია. ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის მთავარი გზავნილი მართველი გუნდისთვის იმედის მომცემია. ოპოზიციამ კი ევროპელისტუმრისგან კიდევ ერთხელ მოისმინა, რომ ისტორიულ მომენტში ყველა მხარის ერთობლივი მუშაობა მნიშვნელოვანია. საომე უერთაშვილმა მოისმინა გზავნილები, საომე ვინ როგორ აფასებს ჯოზეფ ბორელის ვიზიტს და შეხვედრებს. Josep Borrellis განცხადებებს, რომელიც მან გუშინ გააკეთა, სკეპტიკურად აღიქვამს ოპოზიციის უდიდესი ნაწილი. ისინი ამბობენ, რომ რეკომენდაციების შესრულების ნაწილში ჯოზეფ ბორელმა მართველი პარტია გააკრიტიკა და ხელისუფლების ოპონენტები მიიჩნევენ, რომ თუ კი ყველა რეკომენდაცია არ შესრულდება, ეს გარკვეულ გავლენას დეკემბერში გადაწყვეტილებაზე მოახდენს. რაც შეეხება პოლარიზაციის საკითხს, ოპოზიცია მიაჩნიათ, რომ პოლარიზაციის პრობლემა მოგვარდება მაშინ, თუ კი 12-ვე რეკომენდაცია სრულად შესრულდება. შეხვედრა იმის მაგალითად მთავრობას გამოეყენებინა საქართველოს ინტერესები წინსვლისთვის, პირიქით ამ შეხვედრით კიდევ უფრო შეამცირა ის შესაძლებლობა, რა შესაძლებლობაც საქართველოს აქვს. როდესაც გვეუბნებიან, რომ ეს საჩუქარი არ არის და ამას დამსახურება სჭირდება, და მთავრობა ამბობს, რომ უსამართლოა ევროკავშირი, როდესაც კანდიდატ სტატუსს საქართველოს არ აძლევს, ისე რომ მარტო ამბობს, რომ გააკეთებს ყველაფერს ამისთვის, ეს არის კიდევ ერთი Sajja rogzavneli imisa rom realurad kandidati statusi ashinebs kartulosnebas 9-dan 9 punkti razdarcha შესაძლებელი არის შესაძლებელი და ამას ითხოვს ჩვენგან ევროკავშირი და ამას ითხოვს საქართველოსთვის. Ევროკავშირი საქართველოს არ მიატოვებს არცეთ შემთხვევაში და ის საქართველოს განიხილავს როგორც მომავალში თავის სრულუფლებიან წევრს. Დეპოლარიზება მოხდება მაშინ, როცა ეს პუნქტები შესრულდება. Ყველა ინიციატივას, რომელიც შესაბამისობაში იქნება 12 პუნქტის შესრულებასთან, ხარდაჭერა ექნება სულიად ოპოზიციის მხრიდან. Raci echeba სახელისუფლებო გუნდს ქართულ ოცნებაში ამბობენ რომ ჯოზეფ ბორელის ვიზიტი იყო პოზიტიური მნიშვნელოვანი გზავნილებით მათი თქმით კიდევ ერთხელ აღინიშნა რომ ევროინტეგრაციის გზაზე საქართველოს აქვს ურყევი მხარდაჭერა raci echeba რეკომენდაციების შესრულების ნაწილს ისინი კვლავ ამბობენ რომ ოპოზიციის წარმომადგენლები სამუშაო შეხვედრებში მონაწილეობას არიღებენ პოლარიზაციასთან მიმართებით კი პასუხისმგებლობა მათი თქმით სწორედ ხელისუფლების ოპონენტებსია. Ბატონ ბორელის ვიზიტმა და მისმა პოზიტიურმა გზავნილებმა ერთის მხრივ და მეორეს მხრივ პრემიერ ღარიბაშვილის ძალიან სამართლიანმა და პრინციპულმა პასუხებმა და განცხადებებმა კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით საბოლოოდ დაუსვა წერტილი ყოველგვარ манипуляციას რადიკალური ოპოზიციისგან იქნება ეს თუ სამწუხაროდ საქართველოს პრეზიდენტისგან კანდიდატის სტატუსის არმოცებასთან დაკავშირებით. პრემიერის განცხადებები იყო პოზიტიური გზავნილი ბრიუსელისთვის და ევროკავშირისთვის, რომ თუ რეალურად უნდა ევროკავშირს და ჩვენ გვწამს რომ მას რეალურად უნდა საქართველოს ევროინტეგრაცია, მან ეს გადაწყვეტილება აუცილებლად უნდა მიიღოს. ასოცირებულ ტრიოში საქართველო ნამდვილად იმსახურებს კანდიდატის სტატუსს. Იყო გარკვეული განცხადებები მასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ შეგნით უნდა მოვაგვაროთ ჩვენი ურთიერთობის საკითხები და პოლარიზაციის თემას არ შეეხო, არ გააგრძელა, ვინაიდან ზუსტად იცის, რომ სწორედ ოპოზიცია, ვინ სამუშაო ჯგუფებში არ შემოდის და განსაკუთრებით ერთობლივ მუშაობაზე ლაპარაკი არ შეიძლება იყოს ამასთან მიმართებაში. Ამ რეკომენდაციების შესრულებასთან დაკავშირებით შექმნილ სამუშაო ჯგუფში რომ დემონსტრაციულად არ შემოხვალ, რასაკურველია იქ რთულია ლაპარაკი პერსპექტივაზე დეპოლარიზაციის. მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ მაღალ დონეზე იყო გაცემული პასუხები თავის ხარისხით და ჩილაარსით და სიღრმითაც და პრემიერ-მინისტრი, ისევე როგორც პარლამენტის თავმჯდომარე, ზუსტ ინფორმაციას აწვდიან ბორელსაც და ევროკავშირსაც, რასაკვირველია, ვისაც უნდა რომ გაიგონოს სიმართლე და არა კონიუნქტურული რაღაც მიდგომები ამჯობინოს რეალობას, რაც კავკასიის რეგიონში შეიქმნა. Josep Borrell vizitis ფარგლებში შეხვდა საქართველოს პრემიერ-მინისტრს, პრეზიდენტს, საგარეო საქმეთა მინისტრს და ასევე პარლამენტის დეპუტატებს. Მადლობა კურიერის პირდაპირ ეთერში საომე უერთაშვილი საუბრობდა. რამ გამოიწვია ხანძარი ეროვნული არქივის მიმდებარე ტერიტორიაზე ეკითხვის პასუხი გამოძიებამ უნდა გასცეს იუსტიციის მინისტრის მოადგილე განმარტავს რომ ყველა საჭირო სისტემა რომელიც თვითაალებადი კინოფირების დასაცავად არის აუცილებელი შენობაში განთავსებული იყო. Მასალა კი რომელიც აღნიშნულ ტერიტორიაზე იყო მოთავსებული გაციფრულებულია და ასლები არსებობს. არ დაშავებულა არც ერთი ადამიანი, ეს არის უპირველეს ყოვლისა ჩვენთვის გადამწყვეტი მნიშვნელობის. Რაც შეეხება თუ რა მასალა გადარჩა, რა მასალა განადგურდა, ამას გამოძიების შემდგომ ჩვენ გვეცოდინება, სრულად გვექნება, მხოლოდ და მხოლოდ ეხება ეს თვითაალებად კინოფირებს, არსებობს სხვა სახის კინოფირებიც, რომელიც რა თქმა უნდა დაცულია სხვა ტერიტორიაზე და ამ ყველაფერს აფთიარებმა. აი მოკრება, თუმცა რაც აქ იყო წარმოდგენილი, მნიშვნელოვანი და მეტწილად ყველაფერი არის გაციფრულებული. ჩვენ ვიცავდით ყველა საჭირო დაცვითი მექანიზმების და ყველა საჭირო სტანდარტს ეს მექანიზმები არსებობდა, თუ რეალურად რა მოხდა, ამას უკვე გამოძიება დაადგეს. კვლევა უზურგეთის მუნიციპალიტეტში დაბა ნარუჯაში მამამშვილი ცეცხლსასროლი არაღით მოკლა. გავრცელებული ინფორმაციით დანაშაულს წინ ურთიერთშევა პარაკება უძღოდა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ საქმეც ხელკვალზე გახსნა დაკავებულია 82 წლის მამაკაცი, როგორც მეზობლები ყვებიან ბრალდებულს ფსიქიკური პრობლემები ჰქონდა და ის შესაბამის დაწესებულებაშიც მკურნალობდა. კვლევა მოხდა გავიგებით რომ მამამშვილი მოკლა და Risnia dacă zădarea zimoclat, ce n-ar viți? Să găsești cavantul dacă ai ulea maghițar viți. Are probleme de conduct, psihicurie. Psihicurie. Sota agresivilor voi se ambobden halc. Ce îndupsat ar viți. Sax și vini copevodau am drus. Mama și vini marto. Mătia. Mama da și vini. Ha. Triscripta și vini. Tuiton bardațulele țhorob da batunș. Nakiravebshi gamosuliqo sameurneo samushqovebs da ra moqda da ra ar moqda aravin aris. Ჩვენ გამოведით წუხელის დღეს დილაზე მოიყვანეს ხნებული ექსპერტიზიდან. ბათუმში იყო მუშაობდა ეთანე და გამოვიდა უბრალოდ ხილი ჰქონდა აქანე რაცა სანაგავები იქანე 2-3 თვე აქანე იყო შვილის ერთად და შვილის ერთად და თვითონ ბავშვი პირადად პატარა ბავშვი ჩვენთან მივიდა იმ მომენტისთვის რომ ასე მოხდა მაგრამ ნახდათ მეზობლებსაც გუშინ ახლა სანათვე მოხვიდოთ ყველას მოსაუბრეთ სროლის ხმა არავის არ გოგონია. დამანგრეველი მიწისძვრა მაროკოში დაღუპულია 1037 ადამიანი და დაშავებულია 1200-ზე მეტი. სტიქიის ეპიცენტრი მარაკეშიდან სამხრეთ-დასავლეთით ატლასის მთებში 71 კილომეტრის სიღრმეში დაფიქსირდა. 19 წუთის შემდეგ კი მიწისქვეშა ბიძგები განმეორდა. სტიქიამ ყველაზე მეტად მარაკეში დააზიანა, რომელიც იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლთა სიაშია. საქართველოს პრემიერ-მინისტრი მაროკოს მოსახლეობას მიწისძვრის შედეგად ათასობით ადამიანის დაღუპვის გამო სამძიმარს უცხადებს. მთავრობის მეთაური დაშავებულებს სწრაფ გამოჯანმრთელებას უსურვებს. გულითა და თანაგრძნობას უცხადებთ მაროკოს მოსახლეობას საშინელი მიწისძვრის შედეგად ათასობით ადამიანის დაღუპვის გამო სწრაფ გამოჯანმრთელებას უსურვებს დაშავებულებს. გლოვის სამძიმე წუთებში სოლიდარობას უცხადებთ მაროკოს სამეფოს მთავრობას. წერს ირაკლი ღარიბაშვილი. დაღუპულთა გამომწუხარებას გამოთქვამს საქართველოს პრეზიდენტიც. Ჩვენი ფიქრები ახლა დაღუპულთა ოჯახებთან არის. დაშავებულებს სწრაფ გამოჯანმრთელებას ვუსურვებთ, წერს სალომე ზურაბიშვილი. გადავინაცვლოთ უკრაინაში, სადაც ომის 573 დღე კრივირიხზე თავდასხმით დაიწყო 50 ადამიანი დაშავდა, არის მსხვერპლით. 3 ადამიანი ემსხვერპლა რუსეთის თავდასხმას ხერსონის ოლქში. ბოლო კვირაში გაძლიერებული სამხედრო აქტიურობა შეინიშნება რუსეთის მიერ დაკავებული ზაპოროჟიეს მახლობლად აფეთქებების ხმა ატომური ელექტროსადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე ისმოდა. კიევი აცხადებს, რომ ფრონტის ხაზზე ახლა ინიციატივა მათ ხელშია, გრძელდება კონტრშეტევები. ამასთან გერმანიის, დანიისა და ნიდერლანდების მიერ შეპირებული ლეოპარდის ტიპის ტანკები უკვე უკრაინაშია. Volodymyr Zelensky ყოველდღიურ მიმართვაში რუსეთის წინააღმდეგ უფრო სერიოზული და უფრო მასშტაბური სანქციების აუცილებლობაზე საუბრობს. Звіт про те, що вже досягнуто. А моментისთვის პარტნიორებისგან ჩვენ ვხედავთ გაგრძელებულ პაუზას სანქციების ნაწილში. და იმასაც, რომ რუსეთი აქტიურად ცდილობს მათ თავი აარიდოს. საკვანძოდ მნიშვნელოვანი ამ საკითხთან მიმართებით თავისუფალმა სამყარომ დამატებითი გადაწყვეტა იპოვოს, რომ სანქციების აღსრულება წარმატებით წარიმართოს, რომ რუსეთმა ვერ შეძლოს თავისუფალი სამყაროს კომპანიების, ტექნოლოგიების, პროდუქტების გამოყენება თავისუფლების წინააღმდეგ ომში. არსებობს სამი პრიორიტეტი. რუსეთისთვის სანქციების დაკისრების გაგრძელება ენერგეტიკულ სექტორში, ტერორისტებისთვის მიკროელექტროტექნიკისა და ჩიპების მიწოდების რეალური აკრძალვა და რუსული ფინანსური სექტორის დაბლოკვა. მსოფლიოს სასანქციო იერიში უნდა განახლდეს. G20-მა ერთობლივი დეკლარაციის ტექსტი შეათანხმა და უკრაინის წინააღმდეგ ომთან დაკავშირებით კომპრომისულ ფორმულირებებზე შეჯერდა. ერთობლივი დეკლარაციის ტექსტში არ შესულა რუსეთის ქმედებების დაგმობა უკრაინის წინააღმდეგ ომთან დაკავშირებით. ამის ნაცვლად აღნიშნულია, რომ ომმა ადამიანების უზარმაზარი ტანჯვა გამოიწვია. წლევანდელი დეკლარაცია ასევე მოუწოდებს სახელმწიფოებს თავი შეიკავონ მუქარისგან ან ძალის გამოყენებისგან ტერიტორიების მოპოვების მიზნით. აღსანიშნავია, რომ ეს მოწოდება არც რუსეთს და არც სხვა ქვეყნებს კონკრეტულად იტალიაში აეროპორტის თანამშრომლების გაფიცვას ქვეყნის მასშტაბით 100 მეტი ფრენის გაუქმება მოხდა, მათ შორის 80 მეტი მილანში, ხოლო 68 ფრენა ფლორენციასა და პიზაში გაუქმდა. აეროპორტის სამსახურის თანამშრომლებმა ერთდღიანი გაფიცვა მოაწყეს და ინფლაციის პირობებში ხელფასების გაზრდა მოითხოვეს. Infrastructurul inovației Tbilisi 2023 compania Elite Technologies 15 წლის საიუბილეო კონფერენცია გაიმართა. ღონისძიება ამერიკის შეერთებული შტატების დელეგაციამ გახსნა. შეხვედრის მთავარი თემა ის პროექტები იყო, რომლებიც ტექნოლოგიურ სიახლეს წარმოადგენს. ისაუბრეს ინოვაციების დანერგვის ახალგაზრდებსაც. Konferențis parglebshi iqo beur saintereso sakitqze saubari, ra tkma unda innovatsiuri mimartulebit, es sheuskops chveni kveqnis infrastrukturuli mimartulebis ganvitharebas, Europa, Azis მხარეს ვაპირებთ ჩვენ გასვლას და განვითარებას, ჩვენი დიდი პროექტების შესრულებას, გვაქვს გარკვეული შეთანხმებები და გარკვეული მოლაპარაკებები. Ჩვენ დასტურნად ჩამოსულები იყვნენ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები ამერიკის შეერთებული შტატებიდან, გერმანიიდან, დანიიდან, ფინეთიდან, ისრაელიდან, სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან და თურქეთიდან. ჩვენ ვაფართოვებთ კავშირებს, ვიღებთ მათ გამოცდილებებს, გვინდა ეს ყველაფერი საქართველოში დავნერგოთ და გვინდა ვიყოთ პირველები ქართულ ბაზარზე. Საომავლოდ ჩვენ ინვესტორებთან ერთად სურვილი გვაქვს დავიპყროთ ამიერკავკასიისა და შუა აზიის ქვეყნების ბაზრები. რიგით მე-16 არტისტერიუმი თბილისში ხელოვნების საერთაშორისო გამოფენა იხსნება. ღონისძიებაზე წელს ორი ქვეყანაა წარმოდგენილი, კორეა და უკრაინა. დღეს ლიტერატურის მუზეუმის 4 საგამოფენო სივრცე კორეელი ხელოვანების ნამუშევრებს მასპინძლობს. მისი ნახვა 15 სექტემბრამდეა შესაძლებელი. პროექტში, რომელიც 3 ნაწილისგან შედგება, ჯამში 60 ხელოვანი მონაწილეობს. ქართული ლიტერატურის სახელმწიფო მუზეუმს და ანი ხოშდარიას ვრთავთ კურიერის ეთერში, ანი გაიხსნა თუ არა გამოფენა. Დიახ, სულ ცოტა ხნის წინ გაიხსნა არტისტერიუმი, რომელიც გახლავთ თბილისის თანამედროვე ხელოვნების საერთაშორისო გამოფენა. დღევანდელი თემაა თანამშრომლობის ხედვა და რომლის ფარგლებშიც აქ ადგილზე წარმოდგენილი არის 10 კორეელი მხატვრის 50-ზე მეტი ნამუშევარი, ასევე წარმოდგენილი იქნება ინსტალაციები და პერფორმანსი, რომლისთვისაც ხელოვანები 2 თვის განმავლობაში ემზადებოდნენ. მთლიანობაში ღონისძიება 3 ლოკაციაზე გაიმართება, 10-დან 20 სექტემბრის ჩათვლით მზიურის პარკი ქართულ-უკრაინულ გამოფენას უმასპინძლებს, ხოლო ღონისძიება სამხატვრო აკადემიაში სტუდენტების ნამუშევრების გამოფენით დაიხურება. საქართველოში პირველად ვარ. დღეს გამოფენაზე წარმოდგენილი მაქვს 2 ფერწერული ტილო, სახელწოდებით უტოპია. ტილოზე 2 თვის განმავლობაში ვმუშაობდი. ინსპირაცია ჩემი ქვეყნის ბუნება გახდა. ბედნიერი ვარ, რომ დღეს ქართველი დამთვალიერებელი იხილავს ჩემს ნამუშევარს. დღევანდელ გამოფენაზე წარმოდგენილია ფერწერა, ობიექტი, ინსტალაცია, პერფორმანსი და ასევე გრაფიკა, ნახატები. ჩვენთვის საინტერესო იყო გვენახა კორეული თანამედროვე ცხოვრების, თანამედროვე ხელოვნების ის ასპექტები, რომელიც დამახასიათებელია მხოლოდ კორეული ხელოვნებისთვის. წარმოდგენილი პროექტის მიზანი ისაა, რომ ქართული მაყურებელი გაეცნოს კორეულ თანამედროვე ხელოვნებას, კორეულ მსოფლიოს შეგრძნებას, დღევანდელ ცხოვრებას, რას ფიქრობენ მხატვრები. Არტისტერიუმი უკვე მე-16-ად იმართება, რომლის მხარდამჭერებიც გახლავთ თბილისის მერია და კულტურის სამინისტრო. თანამედროვე ხელოვნების საერთაშორისო გამოფენა დღეს გაიხსნა და 2 ოქტომბერს დაიხურება. მადლობა, ეს ანი ხოშდარია იყო. დიდი რაგბის დაწყებამდე 2 საათზე ნაკლები რჩება 2023 წლის მსოფლიო ჩემპიონატის პირველ შეხვედრას საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრები ავსტრალიის ნაკრებთან გამართავს. შეხვედრა პარიზში სტად დე ფრანსზე გაიმართება. ბორჯღალოცნებს ორგზის მსოფლიო ჩემპიონთან ურთულესი დაპირისპირება ელით. 2023 წლის მსოფლიო თასის სუპერმატჩით გაიხსნა. საფრანგეთისა და ახალი ზელანდიის ნაკრებები სრულიად ტურნირის ფავორიტთა შორის მოიაზრებიან და შეხვედრაც სანახაობრივი გამოდგა. 27-13 საფრანგეთის ასარგებლოდ. გრანდების თამაშის სანახავად სტად დე ფრანსზე 80,000-ზე მეტი ადამიანი შეიკრიბა. მსოფლიოს პირველობის სასტარტო შეხვედრას წინ გახსნის ცერემონია უძღოდა, რომელიც საკმაოდ მასშტაბური გამოდგა. გულშემატკივრებს მსოფლიო რაგბისა და საფრანგეთის პრეზიდენტებმა შესაბამისად ბილბო და ემანუელ მაკრონმა მიმართეს და ტურნირი გახსნილად გამოაცხადეს. საუკეთესო ფორმაშია ჩვენი გუნდი, მოლოდინზე მეც გადააჭაბა ქართველმა მაყურებელმა და მთელ საქართველოს მოუწოდებ, რომ ერთად უგულშემატკივროთ, სადაც არ უნდა ვიყოთ. Ჩვენ ბიჭებს თამაშამდე, თამაშის წინ ეს ყველაფერი სულში, გულში მიდით, იმ ენერგიას აძლევს, სადაც ჩვენი ქვეყანა მათ უნდა წარმოაჩინონ და ერთ-ერთ საუკეთესო ფორმაში არიან ნამდვილად. თამაში რთული იქნება, ნახოთ ყველამ რა შედეგებზე მივალთ, მაგრამ ყველა შემთხვევაში დიდ ზეიმში უკვე შევედით ყველანი ერთად და გილოცავთ. რაც შეეხება საქართველოს 2 საათზე ნაკლები დრო რჩება 2023 წლის მსოფლიო თასის პირველ მატჩამდე. პარიზში სტად დე ფრანსზე ბორჯღალოცნები ავსტრალიელებს დაუპირისპირდებიან. საქართველოსთვის ეს მიჯრით მე-6 მსოფლიო თასია. აქამდე ჩვენმა გუნდმა საუკეთესო შედეგი 2015 წელს აჩვენა, როდესაც 2 თამაში მოიგო. უმაღლეს სარაგბო ფორუმზე კი ბორჯღალოცნების დებიუტი 2003 წელს შედგა. Tuli rogundi cargadari muzade buli, cargad muzade tamtamașistuis, da veste petro, olaperi razdați pe mușavet, aici moetează maximal rut gadavet. Cuețenaris gundi romeliți, sacma uziliere moțenea un vegea, aramarto cuentuis, tauis cemat gândlubite, tauis antunul ștabit, da cuen vapasep, tamas polofeșda și s-a bamisat muzador tamistus rovet tamașistuis gunzi. Muzade bara vorse oamatcoa. Rația izlevul găgătebului olaperi găgătă, bimușavet zalian beuri, imedi macroeșe dex mocțum. Rația echeva Australias, Australia tauistava zalian magari gundiare, zalian magari motamașevis, romlevis arian varslovavi, tumsa ჩვენ თავისთავად ამ თამაშზე გავდივართ ისე თავდაჯერებულები, როგორც თავდაჯერებულებიც გასულ წელს გავედით ორ ტირეთის ქვეყანასთან. Ავსტრალიის უძლიერეს ნაკლებს აქამდე ჩატარებულ ყველა 9 მსოფლიო თასზე აქვს მონაწილეობა მიღებული. ორჯერ ჩემპიონი გახდა 1991 და 99 წელს. ბოლაბებმა ყველა ჯერზე შეძლეს ჯგუფური ეტაპის გადალახვა და სამჯერ დამარცხდნენ მეოთხედფინალში. საქართველოს ავსტრალიასთან ერთადერთ უთამაშია 2019 წლის მსოფლიო თასზე და მაშინ მეტოქემ 19 ქულის სხვაობით 27-ით 8 მოიგო. Ჩვენმა ნაკრებმა ხმაურიანი გამარჯვებები მოიპოვა გასულ წელს და ასევე ხმაურიანად გამძლო მდინარე წელი და ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი სახით წარვდგებით მსოფლიო თასზე და რა თქმა უნდა ვეცდებით იმ სენსაციებს, რომელსაც ელის ჩვენგან გულშემატკივარი და მთავარი ყველა ქართველი გულშემატკივარი აქედანაც, საფრანგეთიდანაც ჩვენს ნაკრებს მარტივად რო თქო მივაწვეთ იმისთვის, რომ ის შედეგი დაიდოს, რასაც თითოეული ჩვენთაგანი ვნატრობთ. Შეგახსენებთ, რომ 2023 წლის მსოფლიო თასი 8 სექტემბრიდან 28 ოქტომბრამდე პერიოდში საფრანგეთში ჩატარდება. საქართველოსა და ავსტრალიის ნაკრებები C ჯგუფში თამაშობენ, სადაც უელსი, ფიჯი და პორტუგალიას მოხვდნენ. Მომდევნო შეხვედრას ბორჯღალოსნები 23 სექტემბერს პორტუგალიის წინააღმდეგ გამართავენ. კურიერი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება დროებით.